გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ Craft Master და ჩემი მეგობარი არის პრედატორი. პრედატორი. და ჩვენი მიზანია მეგობრებო, ვთამაშობთ მას რა ქვია? Minecraft-ის hardcore. Hardcore-ს და უნდა მოვკლათ დრაკონი. ჩვენი მიზანია რომ გავხდეთ ოუკი და რაც შეიძლება გთხოვთ გამოგვიწეროთ, რათა უფრო მეტი სტიმული გვქონდეს და 50 გამომწერზე თუ არა უფრო კარგ კონტენტს შემოგთავაზებთ. და ამისათვის ჩვენ ახლა გვჭირდება რომ გავხდეთ ოუკი, ვიცოდეთ რომ ჰარდკორში მალ-მალე გშივდება და ამიტომ დავიწყოთ ჩვენ უკვე ხეების მოჭრა, რათა გავხდეთ საღამომდე არ მოგვიწიოს და არ მოვკვდეთ და ამის გამო დავიწყოთ. თუ გამოგვიწერთ მადლობელი იქნება, მადლობელი ვიქნებით და რათა თუ გავალთ 50 გამომწერზე ავალთ, უკვე ლაივები გვიქნება, სტრიმები გვიქნება და ჩვეულებრივად დავიწყებთ და შეგიძლიათ აქ თუ გინდათ შემოსვლა გამოგვიწეროთ ახი და დაალაიქოთ და ნოტიფიკაცია გააკეთოთ, რათა რომ ისა რა ქვია უფრო მეტი და მეტი ისა რა ქვია გადავიღოთ და კონტენტები შეიძლება იყოს მარტო ჰარდკორები არ იქნება, შეიძლება იყოს დამალობანა, შეიძლება გაიქეცეთ და გაგიჭირეთ მაგიც იყოს მეგობრებო, ყველაფერი იყოს შეიძლება იყოს სხვა ეგენიც რა ქვია თამაშებიც, შეიძლება მოდებიც ჩავაგდოთ ამას თუ ისე თუ მოგეწონა ჩვენი ნახი დაალაიქეთ და გამოგვიწერეთ ახი. მეგობრებო, არხები ორივეს გვაქვს და გამოგვიწერეთ და დაგალაიქეთ ორივეს. მე მაწერია პრედატორი, მას კი Craftmaster 23 და ორივეს არხის ჩვენი არხის ლინკები იქნება აღწერაში. გადადით და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ახლა კი დავიწყოთ ხეების მოჭრა. რაც ბევრი ხე გადავრჩეთ და იმედია პირველ რამაზანს ვერ მოვკვდებით. დაგვაღმდა ამასობაში აქ გავიყავი ცოტა ხნის მეგობრებო. და მეგობრებო, უნდა წავიდეთ და ქვემოთ უნდა ჩავიდეთ, რათა არ მოვკვდეთ. აქ გავიყავი ცოტა ხნის და დაგვაღამდა ამასობაში და წავიდეთ ხო? ხო, Craftmaster ჩავარდი ჩემთან ერთად. წავიდეთ. უი, რა ქვია, არ მაქვს გათაფლული. მიდი ჩატეხე შენ, მე რამდენიმე ამბავ მქონდა. მასე არა. ესე იგი, მეგობრებო, ცოტა გაჭედილში ვარ. Craftmaster მოტეხე, ერთი ბლოკი გატეხე იქ, სადმე გატეხე, რომ სივრცე გქონდეს. ზოგადად და განათება არ გვესწრება. მეგობრებო, ესეთი იქნება ჩვენი პირველი რათა არ მოხვდა ზომბებმა. რომ თანაც შეგვიძლია ფაითი, რომ არ გეგონოთ თამაში, რო არ ვიცით Minecraft-ი და შეგვიძლია ზომბებთან ფაითი, მაგრამ შეიძლება იქ გასწეს სკელეტონები, კრიპერები და შეიძლება მოუკლას და ძალიან ბევრს უნდა გავუქაჩოთ. მეგობრებო, ახლა მე დავკრავტე კრაფტინგი. ახლა კი მოდი მოვტეხოთ ქვები. ცოტა სიკვნილია, არაფერი არ ჩანს. შანსი მქონდა. მეგობრებო, უკვე ვქრავთავთ ყველაფერს, რაც დაგვჭირდება იმისას, რა ქვია, ქვისას, რომ აუ, მეგობრებო, უფრო ძლიერები ვიყოთ. მეგობრებო, შეცდომა დავუშვი, ურმი ქათმის ხორცი შევჭამი და მომწამლა და ახლა ძალიან სწრაფად მომშივდება. ხო, კარგით. კარგით, ქვები ყველა დაგვრჩენია, სანამ გათენდება, ვტეხობთ და ვტეხობთ. მეგობრებო, ბოდიშით ახლა მოსაწყენი რაღაცა ეტაპი იქნება, მაგრამ სანამდე უფრო ოპი გავხდებით, სანამდე გათენდება, აქ ვიქნებით. მეგობრებო, დავბრუნდით, დავბრუნდით. აგრძელებთ მეგობრებო. ისეთი რა ბრონზებით ავითენთ. ბრონზებით ავითენთ მეგობრებო. ახლა ლეველების ფერმას შეიძლება ვაკეთო, პატარად ჩამოხდებიან და მე ვარ თან განწყერებული. თუ ჩამოვიდნენ ისე ცალად. მი. მოდი კრაფტმასტერთან. აი ასე. მეცე კიბეებს გავაკეთებ ზემით ასასვლელად. მიხედავ გარეთ. აა სია ამოსულ ვარ. ღამეა გარეთ? აჰა. მეგობრებო, შენ გახსენებთ ჩვენ წავალ აი გამოგვიწერეთ და ხო ვარ, უფრო გადავიღებთ კარგ სტრიმებს და შემოგთავაზებთ კარგ კონტენტს. კიდე ამის გარდა იქნება დამალობანა, გაიქეცი და დაგიჭერ და ეგეთები იქნება, რა ქვია. Hide and seek. ხო, Skyblock იქნება კიდე მეგობრებო. One block-ი. One block-ი. მოდები იქნება და ასე შემდეგ. ნუ ახლა სიცოცხლე დაკლებული მაქვს და ჩავედი მე ქვემით ისე ლევ სიცოცხლე დაკლებული მაქვს. სხვადასხვა კონტენტს შემოგთავაზებთ. კიდევ გავინებთ 50 გამომწერად ხო ვართ, უფრო კარგ და კარგ ლაივებს შემოგთავაზებთ. რა ვქნა? ყველაფერ 50 გამომწერად ვუშვებთ. კიდევ შემოგვიყვნენ მეგობრებო აქ ზომბები. <laughs> მოვკვდებოდით აშკარად. რამე აბა აქ რა. რაღაცები მაგდან სხვა. დავიჭირე მეგობრებო XP ფერმა და სკელეტონი სამწუხაროდ. აქ პრედატორს რა. აა რა მოხდა კრაფტმასტერ? აბა, კალი. რა მოქცა? ძვალი ძვალი მაქვს. ძვალი აქ. წინა დამიდგ. ვოუ, მოვკვდი და სამი გული მაქვს. ბოდიში პრედატორ ბოდიში. გამოიწია ახლა აქეთ. არ დამარტყა, თორემ მოვკვდები, ეგრევე სამი გული მაქვს. აქ ზომბებს აბა ზომბის ხორცი, ცოტა სიცოცხლე მაინც მიმატო. თორემ ერთი რომ მომარტყან, მოვკვდები და იმედია არ მომარტყამენ. ზევით არ ახვიდე. მართალი ხარ პრედატორ. ზომბებმა შეიძლება ან სკელეტონმა გაგარტყას და მოკლას. ხო. რა შეიძლება შემთხვევით და დავიწყოთ მეგობრებო, ჩვენ უნდა დღეს გადავიღებთ რამოდენიმე წუთიან ვიდეოებს და მერე შემოგთავაზებთ სულ ვიდეოებს. კრაფტმასტერ ის crafting table დამიდი რა. ჩემი ისა ჩემი შენ გაქვს აღებული. ეს მოტყუება იყო ფეიკ ბასი იყო. პრედატორ აიღე? კი, ავიღე. და გავაგზავნოთ ახლა მეგობრებო. ნუ ხეები უნდა, ოი, ჯოხები მქონია და კიდე დავქრაფთე. კაი, არა უშავს. და მეგობრებო, ისე რო გათენდება მეორე დღე, ეგრევე უნდა წავიდეთ და რაც შეიძლება ოპი უნდა გავხდეთ. შეიძლება ჩავიდეთ ხო იმაზე, რა ქვია, ხო არ მაღაროში. რათა უკვე ქვების ნივთები გვაქვს და აღარ შევიდეთ. თუ გავხდებით ოპი, ჩვენთვის უფრო კარგი იქნება, დავამატებთ დრაკონს დავამატებთ, ვარდენს დავამატებთ, ვიზერს. და მეტი ხეც აღარ მაქვს მერე. მე რა გიხსენს ლიფ ლიტერის ცეცხლად გამოყენება შეგიძლიათ. აქ არის სიკვდილი დამატებული მეგობრებო, რო იცოდეთ კარგად. რაღაცები არის დამატებული აქ. შეგიძლიათ გასტი, რომელიც არის კეთილი და მაგალითად შემოძიმა შეგიძლიათ გაფრენა, არის ქისები დამატებული, სადაც დამატებით შეგიძლიათ რომ ჩაჯდეთ შიგნით. მას რამე მეორე ჩესტია მეგობრებო. შალკერ ბლოკს იცავითო, მაგრამ პატარა და დადგმა არ გიწევთ, მეგობრებო, ისეთია. ბანდლქია. კარგი, მე ახლა ხეს ვუჭერ და მერე წავიდი. მართალია პრედატორ აღარ იმათ საწმენდი არ დავიხოსოთ, იმედი გამოგვინდა. ჯონი ძალიან ახლა. მატყლი ვიპოვეთ, მეგობრებო, მატყლი რაც შეიძლება ბევრი მატყლი მინდა რომ გავხტეთო ოპი. რომ ლოგინი დავქრა. არა, ლოგინი ვერ დავქრავ. სხვა ლოგინი ვტოვე. ყველაფერი მეგობრებო და უკვე მაქვს მატყლი. მე ძალიან ამდენი მატყლი. კარგი, ერთი ცოტა მატყლიც მინდა და გვექნება საკმარისი. ჩემთვის მაქვს უკვე. სო, მატყლებიც მოვაგროვე. ხო, არ მაგრავია. შენთვის ის მაქვს და ჩემთვისაც. აუცილებლად წამოვიღებ მაშინ. კარგი. კარგი, ახლა რაღაცა უნდა დავწვინო წორს და წავიდეთ მერე. კრაფტმასტერს სწორად. სულ კვლავ იწყდება, სახელები გვიწყდება ჩვენ გვაკეთია. მეგობრებო, ჩვენ ახლა გვჭირდება ძალიან ბევრი რაღაცები, ეხლა ჩავდივართ მაღაროში, რომ უფრო იქ თავი ვიჩინოთ, რათა ამ მატყლების ყველაფერი უნდა გამართა. ჩავდივართ, უნდა ჩავიდეთ რკინებზე და მერე ვეცდებით რომ მოვძებნოთ სოფელი, რათა იქ ვიყოთ ცოტა ხანი დავსახლდეთ. წავედით აქედან ჩვენ მეგობართან პრედატორთან აი ყოფილა პრედატორი. პრედატორ, მე მაქვს საკმარისი რაღაცეები. იმედია რამოდენიმე მცდელობა არ დამჭირდება თარგმანების მცდელობაზე. მატყლები მაქვს პრედატორ, მაგ პრედატორ არ გინდა? არა, ეს ლოგინი მოგეცი. მადლობა პრედატორ, წავედით. საჭმელები მოქნა გამომტანი მაქვს მაგრამ არა. კაი, წამო ისე წავიდეთ მაშინ. მოკლედ ახლა ჩავიდეთ ჩვენ. ახლა ჩვენ მოვკლავთ სოფელი მეგობრებო. ან ხო, ან სამანე მგონია შევიდეთ ან ვნახოთ რას ვიპოვეთ, რამე კარგი გამოგვაკვლითა უკვე ჩავიდეთ. პრედატორ არ ხო ჩავსულიყავით? რა სიტყვაზე თუ არა გავაგრძელოთ გზა? გავაგრძელოთ ჯობია. წამო ასე წავიდეთ, იქ თუ დაბნოა. ზედაზე გზა ცხოველები კვლავ არ მოკვიდეთ პრედატორ. მაქვს მე ხორცები. ხორცი მაქვს მე საჭმელი სამ ლეველზე ვარ შენ? ოთხზე? მეგობრებო, თუ დავამასქეთ ენდერ დრაკონი, ჩვენ გავხდებით ძალიან OP. მაგრამ არ ვიცოდეთ, თუ მოვკვდით ერთხელაც, კიდევ შეგახსენებთ, თუ მოვკვდით ერთხელაც, სამ. ამისათვის ჩვენ თან ნახავთ მეგობრებო. რებს გავივლით და რა იმას გზას რომ მოვკლათ ენდერ დრაკონი, მოვკლათ ვიზერი, მოვკლათ ვარდენი და ასე შემდეგ და დავამარცხოთ ყველანაირი. და წავედით მეგობრებო, ეხა ამდენი საჭმელი სანამდე დაგვაღამდება. მე გავაგრძელებთ. ესე იგი კვლავ ცხოველებს. პრედატორ, აქეთ, პრედატორ. მეგობრებო, ვფიქრობთ, სადაც ამალე მოვრჩებით, დიდი ალბათობით. მეგობრებო, როგორ მოგწონთ? ვფიქრობ, დაახლოებით 15 წუთიანი ვიდეოები კარგი არის და როგორ ფიქრობთ, უფრო გრძელი გავაკეთოთ თუ უფრო მოკლე, თუ არ მოგვბეზდათ? დაგვიწერეთ კომენტარებში. კარგი, საით მიდივართ? მოდი ონო. რატომ მოდი? კარგი, მგონი აქ დავემშვიდობოთ, ხო? კი, აი აქ დაგემშვიდობებით და აი აქედან გავაგრძელებთ უკვე. ჩვენი მიზანია რომ იცით რომ გავხდეთ OP და გთხოვთ გამოგვიწერეთ და დაალაიქეთ და ძალიან გთხოვთ ავიდეთ 50 გამომწერზე, რათა შეიძლება გავათამაშოთ რაღაცა ფულადი თანხა იქნება ეს, ის, ყველაფერს გავათამაშოთ მეგობრებო, კარგად. კარგად მეგობრებო, გამოიწერეთ და დაალაიქეთ და დააკომენტარეთ თქვენი აზრები და სკინზე თუ რამე ის გაქვთ, ბოდიშით, ცოტა არა ორიგინალურია, მერე გადავცვლით და კარგად. კარგად. გამოიწერეთ და დაალაიქეთ. მომდევნო ეპიზოდი მალე გამოვა..